მასწავლებელი სასერტიფიკაციო გამოცდა ფიზიკაში 2025 წელი ამოცანა ნომერი 25. ერთგვაროვან მაგნიტურ ველში ძალწირებისადმი მართობურად შეჭრილი დამუხტული ნაწილაკი მოძრაობს წრეწირზეო, ბრუნვის კუთხურის სიჩქარეა ომეგა, რის ტოლი გახდება ბრუნვის კუთხურის სიჩქარე, თუ ნაწილაკის სიჩქარეს ორჯერ გავზრდითო, გითხებიან. აი, ჩავწეროთ მოცემულობა. მოცემული გვაქვს, რომ ველი, მაგნიტური ველი არის ერთგვაროვანიო, ესე იგი ეს ჩვენი ველი სივრცის ნებისმიერ წერტილში, როგორც მიმართულება, ასევე სიდიდეც ერთნაირი ჰქონია, ხო? ეს ნიშნავს ერთგვაროვნებას, ხო? კარგით და შემდეგ რა ხდება? ვერში ძალწირებისადმი მართობულად შეიჭრაო. რადგანაც ეს ჩვენი დამუხტული ნაწილაკი ველში შეიჭრა მართობულად, ველის მართობულად, შესაბამისად, ნაწილაკის სიჩქარე და ველის მიმართულება ერთმანეთის მართობულია. ბრუნვის კუთხურის სიჩქარე თავიდან ომეგა1 რო ტოლი იყო ომეგასიო და სიჩქარე რო იყო ტოლი ვესიო, აი სიჩქარეს რო ორვეს გავხდითო, ამ ჩვენს კუთხურ სიჩქარეს რა მოუვაო, ეგ აინტერესებთ ამ ამოცანაში, ესე იგი ჩვენ გვაინტერესებს ომეგა2-ის გამოთვლა. კარგით, ესე იგი ავიღოთ წრეწირი. ამ წრეწირზე მოძრაობს ეს ჩვენი დამუხტული ნაწილაკი, შესაბამისად წრეწირზე მოძრაობას რადგანაც განვიხილავთ. წრეწირის ნებისმიერ წერტილში პირობითად ავიღოთ აი ეს წერტილი, აი ამ წერტილში ამ ჩვენი ნაწილაკის სიჩქარე იქნება ხების გასწვრივ ასე მიმართული, ხო? ველი იქნება ამის მართობ სიბრტყეში მოცემულობიდან გამომდინარე, ეს იქნება B მაგნიტური ველი. ამის რადიუსი შემოვიტანოთ, წრეწირის რადიუსი პირობითად იყოს R-ის ტოლი და შესაბამისად ახლა ცენტრისკენული აჩქარება რაც გაუჩნდება ამ ჩვენს ნაწილაკს, მიმართული იქნება ცენტრისკენ, ასე, ცენტრისკენული. და ახლა რა იძულებს, რატომ მოძრაობს ეს ჩვენი დამუხტული ნაწილაკი ამ ჩვენს წრეწირზე, ხო? მოძრაობს გამომდინარე იქიდან, რომ მასზე მოქმედებს ლორენცის ძალა, ეს ჩვენი ლორენცის ძალა ამ ნაწილაკს ანიჭებს ცენტრისკენულ აჩქარებას და თანაბრად ბრუნავს ამის გამო წრეწირზე ეს ნაწილაკი. შესაბამისად ჩავწეროთ ნიუტონის კანონი, ესე იგი ლორენცის ძალის ზეგავლენით F ლორენცი, ტოლი იქნება ნიუტონის მეორე კანონიდან გამომდინარე ma ცენტრისკენულის. მეორე მხრივ მუხტზე მოქმედი ლორენცის ძალა ტოლი არის QVB სინუს ალფასი, სადაც ალფა არის კუთხე სიჩქარესა და მაგნიტურ ველს შორის, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ მართობულია პირობით. შესაბამისად, აი ეს კუთხე 90 გრადუსი ყოფილა. ეს კუთხე 90 გრადუსია, სინუს 90-ზე 1-ია და მოდი ეს გავითვალისწინოთ და აი 1 გვაქვს და წავშლი ამას. და აქედან რა გამოგდის ახლა? QVB ტოლი ჩვენ გამოგვივა იმი განმავლობელი ცენტრისკენულ აჩქარებაზე, რომელიც V კვადრატი შეფარდებული 1-თან არის. ეს V-ების შემოკვეცება და რა დაგვრჩება? მოდით აქედან V გამოვსახოთ სიჩქარე. B ტოლი იქნება QBR შეფარდებული M-თან. მაგრამ მეორე მხრივ თუ დავითვალისწინებთ იმას, რომ V თავის მხრივ არის ომეგა R-ის ტოლი და ჩავსვათ ამ გამოსახულებაში, გამოგვივა, რომ ომეგა R ტოლი ყოფილა QBR შეფარდებული M-თან. ეს ერების შეგვეკვეცება და გამოგდის, რომ ომეგასთვის შემდეგი გამოსახულება ომეგა ტოლი არის QB შეფარდებული M-თან. ეხლა თუ დავაკვირდებით აი ამ გამოსახულებას, ომეგა კუთხურის სიჩქარე, ნაწილაკის სიჩქარის საერთოდ არ არის დამოკიდებული, ის დამოკიდებული არის მუხტზე მაგნიტური ველის სიძლიერეზე, სიდიდეზე და ამ ნაწილაკის მასაზე. სიჩქარე აქ ტოლობაში საერთოდ არ შედის. ამიტომ ჩვენ სიჩქარეს გავზრდით 2-ჯერ, 3-ჯერ თუ შევამცირებთ, თუ რასაც გინდა ვუზავთ, ეს ჩვენი ომეგა კუთხურის სიჩქარე არ შეგვეცვლება. შესაბამისად, ომეგა1 ტოლი დარჩება ომეგა2-ის და ეს ტოლი იქნება რაც იყო იმის ომეგასი. შესაბამისად, გვექნება რომელი პასუხი? პასუხი G, დარჩება უცვლელი.